მეგობრებო, უკვე თელმა მსოფლიო მიცის, რომ საქართველოს პრეზიდენტად სალომე ზურაბიშვილი აირჩია არა ხალხმა, არამედ იგი ამ პოსტზე მოსყიდვით, ძალადობით, სიცრუით დანიშნა მილიარდერმა ივანიშვილმა. მე მოუწოდებ ქალბატონ ზურაბიშვილს გამოიჩინოს სამოქალაქო გმირობა, კიდევ ერთხელ ნუ გახლეჩს ერს, ნუ გახდება ოლიგარქის სამუდამო მძევალი, უარი განაცხადოს ინაუგურაციის დაგეგმილ ცერემონიალზე და მოგცეს საშუალება ორ თვეში ჩავატაროთ ხელახალი საპრეზიდენტო არჩევნები, როგორცაც გათვალისწინებულია კონსტიტუციით. ეხლა მე რო ჩამოთვალო რა გაყავდა და რა მაიმუნებს ჰქონდა ადგილი კაცობრიობის საარჩევნო ისტორიაში არ ნახულს, ვფიქრობ ახალს უკვე აღარაფერს აღარგეთვით. სახეზე აგებ შედეგები, ადამიანები ისევ ბანკის მეუღლეობა დარჩნენ, პური გაძვირდა სწორედ დღეს დილით 15:20 თეთრით, ჯერ ფიცი არ დაუდია ქალბატონ ეგრეთწოდებულ პრეზიდენტს და სასახლე უკვე ჩააბარა ივანიშვილს და მის ოჯახს, საპრეზიდენტო მილიარდიანი სასახლე, რომელიც აშენდა ქართველი ხალხის ზოფლით და წარმოადგენდა სახელმწიფო სიმბოლოს და ძალიან მნიშვნელოვან ატრიბუტს, და რო გახდება პრეზიდენტი ოფიციალურად, მე რას ჩააბარებს და რას გაყიდიან უკვე ერთად, ეს დედალმამალის სუბიექტი უკვე ალბათ გასაგები იქნება და აღარ ჭირდება ძალიან ბევრი ვარაუდები, ისედაც ნათელია ყველაფერი, რომ ჩვენი ქვეყანა დათებულია დახზე, საუბედუროთ, და დახმდარი ივანიშვილია და დახმდარი თანაშემწეებს წარმოადგენენ პრეზიდენტი, პრემიერი, დეპუტატები, მინისტრები და სხვა. პირველი შემთხვევა მსოფლიო საპრეზიდენტო ინაუგურაციების ისტორიაშიც, რომ პრეზიდენტი ეგრეთ წოდებული გარბის დედაქალაქიდან და ჩუმად სხვაგან ზდებს ფიცს. ამ შემთხვევაში თელავში. დაბასწორებთ, აქ არის მიზანშეწონილი გამოთქმა. სად ერეკლე, სად სალომე. რაშუაშია თელავთან თავარი პოლიტიკური ღონისძიების დაგეგმვა, მეთუმეტეს მონარქთან რესპუბლიკური წყობის პირობებში. ერეკლე სხვანაირი პატივის ცემა უნდა და თელავს სხვანაირი მოფერება უნდა. არა ისეთი, როგორც ესენი აწარმოებენ, მარტო გადასახადები რო უნდა თელაველებისგან, ზურიდელებისგან, ქუთაისელებისგან, თბილისელებისგან, ახალქალაქებისგან და გადასახადის ამოკრეფის შემდეგ უკვე საკუთარი უზრუნველყოფის პარამეტრებზე ფიქრობენ და რაიმ გაუბედურებულ ხალხზე, მისაც აცილებენ უკანასკნელ კაპიტებს. ამდენად ეს არავითარი თვითმართველობისადმი ყურადღების ნიშანი არ არის, რომ თურმე აი ამ ხალბათ გავანელი ქალბატონის ინაუგურაცია შედგება თელავში. და რაც მთავარი, როდესაც ქალბატონი სალომე უარს ითვლის ფიცის დადებაზე, მის სახელი ოქროს სამსუბი ჩევა საქართველოს და მსოფლიო დემოკრატიის ისტორიაში. ის თვითონ აღიარებს იმას, რაც ისედაც აღიარებული და დადასტურებულია, რომ იგი არავის არ აურჩევია, ის იქნა დანიშნული. და რა თქმა უნდა, ასევე დამთავრდება მის მიმართაც ის ეჭვები, რომ აღნიშნული ქალბატონი წარმოადგენს კრემლის მსტოვარს და მისი ფუნქცია დაშალოს საქართველო სამ ნაწილად, რის თაობაზეც მისი წიგნია წარდგენილი ჰააგის ტრიბუნალზე, რომელსაც რუსეთი იღენებს ჩვენს წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, უაღრესად შემაშფოთებელია, რომ კრემლი უსაზღვროდაა გახარებული პუტინის ჩათვლით, და ეს განაცხადა მან არაერთხელ, ქალბატონი ზურაბიშვილის არჩევით. და ეს გახარება გამოიხატა არა იმაში, რომ გადმოადგათ ნაბიჯი დეოკუპაციის, უვიზო რეჟიმის, რუსული ეკონომიკური სივრცის დაბრუნების მიმართულებით, არამედ უფრო აქტიურად გააგრძელეს შემოღობა საქართველოს ტერიტორიაზე. აი, შეთქმულება ქართველი ხალხისა და მსოფლიო თანამეგობრობის წინაშე. სახეზია და მე არ ვისურვებდი, რომ ეს ქალბატონი, რომელიც ამაყობს თავისი ემიგრანტული წარსული, თუმცა მისი წინაპრები აქედან გაიქცნენ და ამ გაქცევის შემდეგაც დაემხო საქართველო, მილიონობით ადამიანი დაიღუპა მეორე მსოფლიო ომში, რეპრესიების დროს, სხვა სოციალური კატასტროფებისა და პოლიტიკური კატაკლიზმების პერიოდში, და ისინი თავისი წინაპრებით პარიზში ჭამდნენ კრუასანებს და აყოლებდნენ კაპუჩინოს. მე ამ დიდ ვაჟკაცობას ვერ ხედავ და ისინი არ ყოფილან ექვთიმეთ აღაიშვილები, რომელმაც ქართული განძი დაიცვა ბოლომდე და ორი თხა შეიძინა იმისათვის, რომ მაწონი გაეკეთებინა მის დიდებულ მეუღლეს და იმით გამოკვებილიყო.
არ იყვნენ ზურაბიშვილები, თაყაიშვილები. არ ჯორდანები არ ყოფილან თაყაიშვილები. არც ბევრი სხვა რამიშვილებიც არ ყოფილან თაყაიშვილები. ახედა წაღებული განძი კარგად მიითვისეს და კარგად შეყვანეს. და არც გახსენებიათ ხალხი და ქვეყანა. ამდენად ფიქრობ, რომ ეს კალბატონი ობიექტურად შეაფასებს არსებულ ვითარებას და საკუთარ სკამს არ გადააყოლებს ქვეყანას. მადლობა თქვენთვის.